ვიდა უბრალოდ სანქმე რაც არის გასაკეთებელი, მაგას ყველაფერს გავარტმევდა და გავარტმევდა. მაგასთან. შეიძლება არავარ კურსის მომხრე და მე შეგორ უნდა მისმინო. კურსის მომხრე რა თქმა უნდა შეში დაწმებული ვარ. შენ რაღაცა საბუთა საქმითნა. მომისმინე რა შემოგვიო. საქმითნა. საქმით როგორ გავა, საქმით როგორ გავიფიჭე მე ვნა. ხო, უნდა მომდას ისა. შემოგვიო, იმიტომ რომ შენ მართლა სერიოზულად პოლიტიზირებული ვარ. აქტივისტი რანაირად შეიძლება ეხლა ეონდილი რეალობა შეცვლილი სამსახურში. და აი მე გამიშვდა ეს აქტივი დაასახე. ვის ვასახე? ჯერ შენ ისი ვინ გამიშვდა და რა თქმა უნდა როზუნგები თუ მელაპარაკები პოლიტიკური ნიშნები მიშველ. ირიგი თქო მოსულები მაგ რაღაცა ისე დამელაპარაკები შეკაიდე მომიშვლო. რაღაცა მისაღები გახდეს. აი ეს შე კურსის მო მაგოს მაშინ დახტები ბოლომდე რა. თუ მაგოს მიყოლი ბოლომდე მაშინ ვიდო დაყონ ბოლომდე გავჭი და ისო ჩამოგივა დიკა სამში. წადიდე იქ ბაირაგები დახტიყო მე აქ სამსახურში. აქ სამსახურში ო, სწორია მომი. ენდა სამწუხაროდ და განცხადება. შენდა სამწუხაროდ. შენდა სამწუხაროდ, რა ვიცი, სულ არ ვიცი გამჭირდება. მე მინდა თქო დავწერო განცხადება და მე მინდა, მე მინდა სამწუხაროდ. აი, ვერ განაშენა. შენი სამწუხაროდ, შენს გარეშე უკეთესია.